ვარ ამ პოდიატრი. ხო, პოდიატრიას რაც თქვენ ჩამოთვალეთ, ბევრი რამე რო ჩამოთვალეთ, ხო? ეს არის პოდიატრი. ეხლა რო ვამბობ პოდიატრია, ზოგჯერ გონიათ, რომ ტექნიკური შეცდომა პედიატრია უნდა მეთქვა. არა, ეს მეთქვა მოკლედ. ხო, გეთქვათ მოკლედ. ეს არ არის შეცდომა, პედიატრი ეხლა ბავშვების სპეციალისტია და პოდიატრი არის ტერფის პათოლოგიების და დათამკვედრი დაავადებების შესწავლელი მეცნიერება. და ეს არ არის ახალი, ეხლა მე მაქვს 25 წლიანი კვალიფიკაცია, როგორც კი ეს მეცნიერება შემოვიდა, ნუ ამ ხნის განმავლობაში და საერთოდ თუ რამეს ვსაუბრობ, მეგობრებო, არასოდეს არ ვსაუბრობ მშრალად გაიდლაინით. არა. ვსაუბრობ ჩემი პირადი გამოცდილებით, იმიტომ რომ ყველა ადამიანი, დაასრული ბავშვი არის ინდივიდუალური. ძალიან ბევრი ფაქტორია იქ გასათვალისწინებელი. ყველას აქვს სხვადასხვა დაქვემდებარება და წარმოიდგინეთ, მარტო ფიზიკური ფაქტორი არა, იქ ფსიქოემოციონალურ ფაქტორსაც ხო იცით რა ხელა მნიშვნელობა.